ქუთაისის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით მედიაცენტრი გაიხსნა. მედიაცენტრი მოქალაქეებს, ჟურნალისტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მაჟორიტარობის კანდიდატებსა და პოლიტიკურ პარტიებს ინფორმაციის გავრცელებისა და დისკუსიებისთვის ნეიტრალურ სივრცეს შესთავაზებს. გარდა ამისა, მედიაცენტრი წინასაარჩევნოდ კანდიდატებს შორის დებატების გამართვასაც გაუწევს ორგანიზებას. მიზანი საარჩევნოდ კანდიდატებსა და მათი ოლქების ამომრჩეველ შორის დიალოგის წარმართვა, რაც მოქალაქეებს სუბიექტების საარჩევნო პროგრამის გაცნობის შესაძლებლობას მისცემს. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრებში, რომლებიც საქართველოს 10 ქალაქში მდებარეობს, გაიხსნა საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით მედიაცენტრები. მედიაცენტრების მიზანია მოქალაქეებს, პოლიტიკურ პარტიებს, მედია საშუალებებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს მისცეს თავისუფალი სივრცე დისკუსიებისთვის, შეხვედრებისთვის და სხვადასხვა ღონისძიებებისთვის, განსაკუთრებით კანდიდატებთან შეხვედრებისთვის და პოლიტიკურ პარტიებთან შეხვედრებისთვის, რათა მოქალაქეებმა შეძლონ გააკეთონ ინფორმირებული არჩევნები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი და მე და ჩემი მადლიერების გზნობა გამოვხატო როგორც დემოკრატიის ჩართულობის ცენტრის მიმართ, ასევე ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მიმართ, რომლებმაც მოგვცეს საშუალება, რომ წინასაარჩევნო პროცესში პრაქტიკულად მიუკერძოებელ მოედანზე, ასე რომ ვთქვათ, შვალედურ მოედანზე ვქონდეს საჯარო განცხადებების გაკეთების საშუალება იმ პირობებში, როდესაც არც ერთი ჩვენგანის უსაფრთხოება არ არის გარანტირებული ამ ქვეყანაში, რასაც ძალიან ნათლად მოწმობს პრეზიდენტის ბოლოდროინდელი განცხადება, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება სწორედ საჯაროებას და სწორედ ამდაგვარი მედიაცენტრები, მედიასთან ურთიერთობა არის ერთ-ერთი გარანტია, როგორც სრულფასოვანი საარჩევნო კამპანიის ჩატარებისა, ასევე იმ ადამიანების უსაფრთხოებისა, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულები წინასაარჩევნო კამპანიაში. მე მივესალმები მათ ამ გადაწყვეტილებას და ვფიქრობ, რომ წინგადადგმული ნაბიჯი არის არჩევნების გამჭვირვალობისთვის და ზოგადად წინასაარჩევნო სიტუაციისთვის. ყველანაირად ეს საუკეთესო პირობებს შექმნის ყველა პოლიტიკური პარტიისთვის, ჟურნალისტებისთვის და მთლიანად საარჩევნო გარემოსთვის. ო, მე ვთვლი, რომ ეს იყო აუცილებელი და საჭირო. მადლობა ყველას, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო და ვინც ეს გააკეთა და რა თქმა უნდა, ტრაბახის არ ჩამეთვლება, თუ ვიტყვი, რომ მე ადრედაც ვიყენებდი ამ საერთოდ ჩართულობის ცენტრს და ახლაც აქტიურად გამოვიყენებ. და მოუწოდებს ყველას ამომრჩეველს პირველ რიგში ითანამშრომლოს ამ მედიაცენტრთან, რამე თუ მეტი ინფორმაცია მიიღოს მაჟორიტარებზე, პარტიებზე, მიმდინარე მოვლენებზე და ასე შემდეგ.